საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ შეიძლება გახდეს მეტსახელად ბაბუ. Პოეტი და პედაგოგი ნიკოლოს გორგიჯანიძე ქმნის გამოცანებს, მოთხრობებს მცირე ბიზნესზე და ახლა ლექსების ნაცვლად კანონების წერასაც აპირებს. Კანდიდატს, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საინიციატივო ჯგუფმა წარადგინა, საკუთარი პროგრამა აქვს და ტურიზმის განვითარებაც თავისებურად წარმოუდგენია. თავში. საპატრიარქოს გაუკეთო პატარა ვატიკანი. ვატიკანი გესმით ქვე რა არის ვატიკანი? ვატიკანში 10 მილიონი კაცი ჩავიდა ეკლესიაში. ერთ დღეს 10 მილიონი საქართველოში რომ ერთი კვირამია 10 მილიონი მივიღო, მილიარდებით ფული შემოა, ტურიზმი აიწევს უმაღლეს დონეზე. კანდიდატს აქვს დაპირებები სოციალურ თემაზე საზოგადოების ყველა ფენისთვის. არავის არ ექნება $300-ზე ნაკლები პენსია. Пенсия. Диасახლისებს $200. Усакмурებს, наркоманებს, გლოთებს, ამათ $100 აუცილებლად. Цигаретის ფული ხომ უნდა თქვა მოვაპარინებს საწყალობში. ახლა თქვენ თქვენ საიდან ეს ფული? Самсия ფული, მცირე ბიზნესი.